მოგესალმებით, დღეს მინდა საზრისზე გესაუბროთ. საზრისი არის ის, რისთვისაც ვართ. საზრისი გვაძლევს მიმართულებას, ბიძგს, ენერგიას, იმისთვის რომ სიცოცხლის გზაზე ვიაროთ. გარკვეული ასაკიდან ეს კითხვა უფრო და უფრო აქტუალური ხდება და ადამიანი ეძებს პასუხს კითხვაზე, რისთვის ვარ, რა არის ჩემი მისია, რას უნდა ვაკეთებდე. პრობლემა მოდის მაშინ, როდესაც ადამიანი ცდილობს ტვინით ამ პასუხის მიღებას, ანუ ცნობიერ პასუხს ეძებს, ან ეძებს, მაგრამ ვერ პოულობს პასუხს ამ კითხვაზე. რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი მარკერი იმისა, რომ სწორად მიდიხართ, არის შინაგანი კმაყოფილების და ბედნიერების განცდა. თუმცა შეიძლება მოხდეს ისე, რომ საზრისის მიღება და გაცნობიერება თავისთავად გახდეს პრობლემა. ფრანკლის აზრით, ადამიანების ნაწილს აქვს მიუღებლობა საკუთარი საზრისის, ისინი გაურბიან იმ პასუხისმგებლობას, რომელიც მოყვება ამ საზრისის მიღებას. დღეს მინდა შემოგთავაზოთ საინტერესო ექსპერიმენტი, რომელიც დაგანახებთ, გაგრძნობინებთ, ან შეიძლება მიგაღებინებთ თქვენს საზრისს. სავარჯიშო იქნება ეფექტური როგორც იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც არ აქვთ ჯერ ნაპოვნი საკუთარი ცხოვრების საზრისი, ასევე იმათვის, ვინც უკვე უპასუხა ამ კითხვას. გეტყვით, რომ ამ კითხვაზე პასუხი ცხოვრების განმავლობაში რამდენჯერმე გვჭირდება და ეს პასუხი შეიძლება განსხვავდებოდეს. ეს დამოკიდებულია ადამიანის იმ დროინდელ მდგომარეობაზე, იმ ამოცანებზე, რომელიც ადამიანის წინაშე დგას. მაშასე, დავიწყოთ სავარჯიშოს შესრულება. დახუჭეთ თვალები და დააკვირდით სუნთქვას. გააკეთეთ ღრმა ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა. კვლავ ჩასუნთქვა და ამოსუნთქვა. დაფიქრდით იმაზე, რომ თქვენი საზრისი გარკვეული ხატწარმოდგენის სახით, სიმბოლოს სახით არსებობს და ის არის ან თქვენში, თქვენ სხეულში, ან თქვენი სხეულის მიღმა. ინტუიციურად იპოვეთ მიმართულება, სად არის თქვენი საზრისი, თქვენ სხეულში თუ სხეულის მიღმა. თქვენგან წინ, უკან, მარჯვნივ თუ მარცხნივ. შეიძლება ის არის თქვენ ზემოთ ან ქვემოთ. უბრალოდ იპოვეთ მიმართულება და დაინახეთ საკუთარი საზრისი როგორც სიმბოლო. საზრისი როგორც ასეთი დადებითი ნათელი სიმბოლოს სახით უფრო ხშირად არის წარმოდგენილი. თუ თქვენი საზრისი არის მოსაწონი ნათელი ლამაზი სიმბოლოს სახით, გააგრძელეთ სავარჯიშო. იმ შემთხვევაში, თუ თქვენი საზრისი რაღაცნაირი უარყოფითი სიმბოლოს სახით არის წარმოდგენილი, დაუსვით საკუთარ თავს კითხვა, ნუ თუ ეს მართლა ჩემი საზრისია, სად არის ჩემი ჭეშმარიტი საზრისი, სად არის ის, რისთვისაც ვარ მე. და დაინახეთ ის ნათელი, მსუბუქი, ლამაზი სიმბოლო. გახსოვდეთ, რომ ერთადერთი მარკერი არის თქვენი შინაგანი კომფორტი. დაინახეთ, რამდენად შორს არის თქვენი საზრისი და დაუკავშირდით მას მზერით, სუნთქვით.
წარმოიდგინეთ, რომ ყოველ ჩასუნთქვას და ამოსუნთქვას იმ სიმბოლოსთან ერთად ახორციელებთ. ჩაისუნთქეთ მასთან ერთად და ამოისუნთქეთ. დააკვირდით, ხომ არ არის თქვენ შორის რაღაცა დაბრკოლება? რა არის ის, რის გამოც თქვენი საზრისი ახლა არ არის თქვენ სხეულში? და თუ მას შეუძლია თქვენ სხეულში დაბრუნება და თქვენ გაქვთ სურვილი, რომ ის დაბრუნდეს, შემოვიდეს თქვენ სხეულში, მიიღეთ ის და დაელოდეთ, სანამ თავის ადგილს იპოვის. ხოლო თუ არის რაღაცა დაბრკოლება, გამოიკვლიეთ ეს დაბრკოლება. როგორია ამ დაბრკოლების სიმბოლო? რა არის ეს? ეს დაბრკოლება თქვენ სხეულშია თუ სხეულის მიღმა? რას ემსახურება? როდის გაჩნდა? რისთვის გაჩნდა? თუ ამ დაბრკოლებას შეუძლია საუბარი, რას გეტყოდათ? გამოიკვლიეთ და გააგრძელეთ თქვენ საზრისთან ერთად სუნთქვა. ამ სავარჯიშოს შედეგად არ არის აუცილებელი საზრისის მიღება. რიგ შემთხვევებში სიმბოლოსთან ერთად სუნთქვაც კარგი შედეგია და ჩვენ შეგვიძლია გავიმეოროთ ეს სავარჯიშო რამდენჯერმე. დადებითი დინამიკის ნიშანი იქნება დაბრკოლების შემცირება ან გაქრობა და თანდათან თქვენი საზრისის მიახლოება და საბოლოოდ სხეულში მიღება. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გაქვთ თქვენი საზრისი გაცნობიერებული და თქვენ სხეულში გაჩნდა სიმბოლო, უბრალოდ ისუნთქეთ სიმბოლოსთან ერთად და ამყარეთ მასთან უფრო ღრმა და ძლიერი კავშირი.